შედიწლის მერე კი ვარ აქ სამსახურში, მუშაობ ჩვეულებრივ რეჟიმში. სამსახურში რო გამოვედი, დახმარება გამიწიეს თანამშრომლებმა, აქ ყოფმა, აქ შტომა თანამშრომლებმა. Ტრამვის შემდეგ ჩაკეტვა ხდება რაღაც, ჩდილი ხდება რაღაც, მაგრამ ეს ყველაფერი, ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ჩდილში არიყო, ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ფსიქოლოგიურად გვერდში დაგიდგენ. ნებისმიერ ადამიანს კინ ჯარისკაცი იყოს, კინ სამოქალაქო პირი არა აქვს მნიშვნელობა, ყველასთვის არის რავი ფასდაუდებელი. ცდილობ რომ შევისწავლო ყველაფერი, რასაც თავაზობენ, ეს გამოც მოხარული ვარ. არო ესეთი პიროვნება რომ სახლში დავჯდე და ჩამოყარო ყურები და მოხთა და სო და არაფერი აღარ ეშველება, არ ვარ ესეთი ადამიანი პირიქით. Უფრო მეტის გაკეთება მინდა ხოლმე და მას სილო უფრო გააკეთო და დავანახო სხვა. ჩავიტარე ოპერაციები რამოდენიმე და ვიმყოფებოდი სამკურნალო შემოულებაში. მას შემდეგ 6 წელი შემოულებაში ვიყავით ჩვენ სრულილი გამოთქვით. Ну სამსახურში გამოსულიყავ. Да თავდაც სამენსოს დიდ მადლობას გადავხდი ამ ინიციატივისთვის. მე ვარ თომიკე ნადირაძე, პირველ კლასის რიგეთი, დავიჭერი 2013 წელს ავღანეთში. ბიჭებმა მითხრეს, რომ აფეთქების მერე იყავი დამარხულიო და ერთ-ერთმა ალფა ასეულის მეთაურმა მეთაო როგორც მე ვითხრეს, მიხვდა ის, რომ აქ კიდე იყო ერთი ადამიანი. ეს ადამიანი მე ვიყო, რომელიც საუზე მიდგა და იმის წყალობით ამოთხარეს ბიჭები. მე ვარ უცხო სერჟანტი გოდერძი ზურაბიანი, დავიჯერი 2008 წლის 8 აგვისტოს ხელვანის რეგიონში. ტანკი გამოვიდა მწოვრიდან, დაჩერებული ტანკიდან რამოდენიმე, ანუ სადღაც ერთი 6 გასროლა გავაკეთეთ. Unda amosulitavit da gagulzelobia bzola mokhta da bomba aviatsiis. Pirveli da bomba mokhta khelshi davicheri da meore ukve ramodenime tsutebshi mokhta meore anu meore da bomba da mashi mokhta mkertshi. Savantoboshi movedi az. Me var Ceji Amirani davicheri 2008 წლის ომის დროს 9 აგვისტოს. ტანკიდან 8 მეტრის მოშორებით ვიწექით მარჯვენა მხარეს. ერთვენის ხმა იყო უცბა და დაარტყა ტანკს. და ტანკის აფეთქებიდან აღარაფერი აღარ მახსოვს მე, იმიტომ რომ წმევისგან გონება დავკარგე. ტვინი შეგავით ვიყავ და მუხში ჭრილობით. მაგის მეტი არ მახსოვს არაფერი რა მოხდა შემდეგ. მე ვარ გოგობერიშვილი ბესიკი კაპრალი. 2008 წელს აგვისტოს ომში 9 აგვისტოს ამიყვანეს ტყვედ. წამიყვანეს ჯავაში სამხედროების და სამოქალაქო პირების ქალი ბავშვი, ანუ სოფელამ ცენდა თითი მომტეხეს კმილები ჩამოგეს ტელტუჩაცი და ფეხებში, ანუ კიდურებში ცევი არაგით მაგნეს გამავალი ჭრილობები. მე ვარ უმცროს სერჟანტი გურამ ჯარიაშვილი, დავიწერი 2008 წლის ომში ქალაქ ცხინვალში. მიქვედან ყოფი 52 ბატალიონის შევედით თამარა შენის მისადგომიდან ქალაქ ცხინვალში. ცეცხლი იყო გახსნილი, გვესროლეს ამ დროს RPG-7-ის ამ ტორცნე. ის შედეგად ჩემი ასმეთაური დაიღუპა უფროსი ლეიტენანტი ნატროშვილი. მე დავიჭერი ფეხის არეში და ერთი ჩემი ათეულის ჯარისკაცი ის დაიღუპა ისიც. ტრავმა იყო რთული, ის შედეგადაც სადღაც 7 წელი მაინც მოუნდიო ნორმალურად გამევლო. ყურადღება არის უმაღლესი, თანადგომა არის უმაღლესი. შესაბამისად მუშაობ კარგად და ნორმალურად. ბევრს ურჩევ, რომ არ იყოს სახლში ჩაკეტილი და გამოვიდნენ და გააკეთონ საქმე, რა ვისაც როგორ შეუძლია და რასაც გააკეთებენ, იმიტომ რომ ეს თავდასხმის სამეს რო აძებს მას საშუალებას, რომ გააკეთოს.